სინუსური ეწოდება ისეთ რითმს, რომლის დროსაც აგზნების წყარო მდებარეობს სინოატრიულ კვანძში და გულიც ამ კვანძიდან წარმოქმნილი იმპულსების მიხედვით იკუშება. ნორმალური სინუსური რითმის სადიაგნოსტიკოდ ჩვენ ვეხმობთ 5 პარამეტრს. ეს არის კბილები, მათი ფორმა, ეკგ-ინტერვალები, ინტერვალები და გულისცემის სიხშირე. მოდით განვიხილოთ თითოეული მათგანი. ეკბილები ანუ წინაგულოვანი კომპლექსები, რომლებსაც ახავს ორივე წინაგულის დეპოლარიზაციას, მეორე განხრაში ნორმალური სინუსური რითმის დროს უნდა იყოს დადებითი. უნდა ჰქონდეს მრგვალი მწვერვალი და გლუვი ზედაპირი. თუ აქ მეორე განხრაში კბილები იქნება უარყოფითი ანუ ინვერტირებული, მაშინ ეს მეტყველებს ექტოპიურ ატრიულ რითმზე. კბილის ამპლიტუდა მეორე განხრაში ისედაც ყველაზე მაღალია. ნორმალური სინუსური რითმის დროს ის არ უნდა იყოს ნაკლები 5 მმ-ზე და არ უნდა აღემატებოდეს 2.5 მმ. ანუ უნდა იყოს დაბალი ვოლტაჟის და შეადგენდეს კბილის 1/6-ს. რაც შეეხება ხანგრძლივობას, მასაც გააჩნია გარკვეული დიაპაზონი. არ უნდა იყოს ნაკლები 600 წამზე და არ უნდა აღემატებოდეს 1/1 წამს. ყოველ კბილს უნდა მოსწევდეს QRS კომპლექსი. ანუ ყოველ ერთ წინაგულოვან კომპლექსზე ერთი პარკუჭოვანი კომპლექსი უნდა რეგისტრირდებოდეს. და ყოველი კბილი ერთმანეთის მსგავსი და უნიფორმული უნდა იყოს. ინტერვალი ეს არის ინტერვალი, რომელიც ასახავს ატრიოვენტრიკულურ გამტარებლობას და წარმოადგენს დროს, რომლის განმავლობაში იმპულსი სინოატრიული კვანძიდან ახსნის პარკუჭებს, წინაგულების ატრიოვენტრიკულური კვანძის, ჰისისკონის სისტემისა და ბურგინიეს ბოჭკოების გავლით. ინტერვალი იზომება კბილის დასაწყისიდან Q1 კბილის დასაწყისამდე. ნორმის დროს ინტერვალი მერყეობს 0.12-სა და 0.2 წამებს შორის. საქმე ის არის, რომ ამ ინტერვალს ახასიათებს ასაკსა და გულისცემის სიხშირეზე დამოკიდებულება. ზრდასრულებში მისი მაქსიმალური ზედაზღვარი 0.2 წამია, ხოლო ბავშვებში ის არ უნდა აღემატებოდეს 0.18 წამს. უფრო ნაკლები ინტერვალი გვაფიქრებს პარკუჭების ნაადრევ აგზნებაზე, ხოლო უფრო ხანგრძლივი ატრიოვენტრიკულურ ბლოკადებზე. ინტერვალი გულის ერთ ციკლს, ანუ ერთ სისტოლურ დიასტოლას ასახავს. ნორმალური სინუსური რითმის დროს ეს ინტერვალები აუცილებლად უნდა იყოს ერთმანეთის ტოლი. მაგრამ თუ ყურადღებით გადაზუმავთ, ნახავთ, რომ ინტერვალები ჯანმრთელ ადამიანებსაც კი სხვადასხვა აქვთ. ამიტომაც პირობითად მიჩნეულია, რომ ამ ინტერვალების სხვაობა არ უნდა იყოს 10%-ზე მეტი. ანუ სხვაობა არ უნდა აჭარბებდეს 0.15 წამს და არ უნდა იყოს ნაკლები 0.5 წამზე. თუ ინტერვალებს შორის სხვაობა უფრო მკაფიო გახდება, მაგრამ სინუსური რითმის სხვა კომპონენტები შენარჩუნებული იქნება, მაშინ ეს იმეთქველებს არა ნორმალური სინუსური რითმზე, არამედ სუნთქვით არითმიაზე. ესე იგი რითმის დარღვევაზე სუნთქვის მიხედვით, რომლის დროსაც ჩასუნთქვის ფაზაში ინტერვალები დამოკლდება, ხოლო ამოსუნთქვისას გახანგრძლივდება. გულისცემის სიხშირე ნორმალური სინუსური რითმის დროს წუთში არ უნდა იყოს 60 ნაკლები ან 100-ზე მეტი. თუ 60 ნაკლები იქნება, მაგრამ სინუსური რითმის სხვა კომპონენტები უცვლად დარჩება, მაშინ ასეთი რითმი იქნება სინუსური ბრადიკარდია, რასაც მონიტორზე ხედავთ. საპირისპირო შემთხვევაში გულისცემის გახშირება 100-ზე უფრო მეტად იქნება სინუსური ტაქიკარდიის მანიშნებელი. რა თქმა უნდა, არც სინუსური ბრადიკარდია და არც სინუსური ტაქიკარდია არ იქნება ნორმალური სინუსური რითმის მაჩვენებელი. ყოველთვის გაითვალისწინეთ ის ფაქტი, რომ ახალშობილებში გულისცემის სიხშირე ნორმალური სინუსური რითმის ფონზე 100-ი 150-ია წუთში და მხოლოდ ასაკთან ერთად იწყებს შემცირებას. დაახლოებით 6 წლისათვის ის იგივე იქნება ზრდასრულის ანალოგიური. დასკვნის სახით შეგვიძლია ვთქვათ, რომ ნორმალური სინუსური რითმის დროს უნდა რეგისტრირდებოდეს დადებითი უნიფორმული კბილები ყოველი QRS კომპლექსის წინ და ყოველი წინაგულოვანი კომპლექსი მათგან დაშორებული უნდა იყოს ნორმალური და თანაბარი ინტერვალებით. იმავდროულად ინტერვალები უნდა იყოს რეგულარული და გულისცემის სიხშირე არ უნდა იყოს 60 ნაკლები ან 100-ზე მეტი.